მაშასე როგორ მოვიშოროთ მეორე ფულადი ბლოგი, აუცილებლად ნახეთ წინა ვიდეოები, ეს უკვე მე-6 ვიდეოა. შეგახსენებთ რომ თქვენ ჩვენს აკადემიაში შეგძლიათ შეისწავლოთ მეტაფორულ ასოციაციური ბარათებით კონსულტირება, დაეხმაროთ საკუთარ თავს და სხვა ადამიანებს შეიძინოთ ახალი პროფესია, დიახეს ახალი პროფესია. და მაშასე ვიღებ ბარათს. და ეს არის მინიშნება თუ როგორ უნდა მოიშორო მეორე ფულადი ბლოგი. იცით უკვე რასაც ვაკეთებთ აღწერა, ხო? რას ხედავ ამ ბარათზე? რა ემოციაა შენთვის ამ ბარათზე ასახული მთავარი ემოცია? რა იწევს ამ ემოციას? რა მინიშნებას იღებ, როგორ უნდა მოიშორო მეორე ფულადი ბლოგი? რა დაგეხმარება მის მოშორებაში? კიდევ რას დაამატებდი? კიდევ რა ამნიშნელოვანი ამ გამოსახულებაში? დააპაუზეთ, უპასუხეთ კითხვებს და ასევე მოიცადე სიტყვიერი მინიშნება მეორე ფულადი ბლოკის მოშორებისათვის. ამოვიღო აქ და ახლა რას ნიშნავს თქვენთვის ეს სიტყვიერი მინიშნება და რაზე განიშნებთ აი ამ მოცემულობასთან ერთად. კარგი მოცემულობა, მე მგონი კარგ ინსაიტებს მოგცემთ. ველოდეთ მომდევნო ვიდეოს.